საღამომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენს მუშაობას და ამას ბრეკაბაცი გადაწარმოგიდგენთ. Საქალაქო სასამართლომ კომპანია iPhone Plus 850,000 ლარიანი ჯარიმა დააკისრა. შესაბამისი გადაწყვეტილება სასამართლომ კომპანია i-ტექნიკის საფუძველზე სარჩელი საფუძველზე მიიღო, როგორც საქმის კურს კომპანია i-ტექნიკის ადვოკატმა გიორგი ცერცვაძემ განუცხადა, სასამართლომ მათი მოთხოვნა ნაწილობრივ დააკმაყოფილა და 1,500,000 ნაცვლად iPhone Plus 850,000 ლარი დააკისრა. ადვოკატის განმარტებით კონკრეტულად რომელ ეპიზოდზე დააკისრა კომპანიას ჯარიმა ცნობილი არ არის, რადგანაც მოსამართლემ მხოლოდ განაჩენი გამოაცხადა. გია ცერცვაძე ფიქრობს, რომ საუბარია პირველ ეპიზოდზე, როდესაც i+-მა შექმნა i-ტექნიკის მსგავსი საიტი i-ტექნიკსში და სადაც ანთავსებდა შეურაცხყოფელდა არასერიოზულ ფოტოებს. საიტის შექმნას თავად i+-ის ხელმძღვანელი მამუკა მარგიშვილიც ეთანხმება. უბრალოდ სამართლებრივი შეფასება იყო სხვადასხვა. ისინი ფიქრობენ, რომ ეს პრობლემას არ წარმოადგენს, აცხადებს გიორგი ცერცვაძე. მისი თქმით, ისინი სასამართლოს გადაწყვეტილებას აუცილებლად გაასაჩივრებენ, რამდენადაც მათი მოთხოვნა 1,500,000 ლარიანი ჯარიმა იყო. პეკინის გამზირით 15 ივნისიდან 15 სექტემბრამდე მოძრაობა შეიზღუდება. თბილისის მერის დავით ნარმანიას განცხადებით, პეკინის გამზირზე გზის საფარის განახლების შემდეგ ავტობუსის ხაზიც მოეწყობა. მისივე თქმით, საგზაო სამუშაოების მიმდინარეობისას საპატრულო პოლიციასთან შეთანხმებით ეტაპობრივად მოხდება პეკინის გამზირზე საგზაო მოძრაობის შეზღუდვა. სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია ბლექსი ჯგუფი განახორციელებს. გამზირზე მიწისქვეშა კომუნიკაციებით შეიცვლება. პოლიციას ნაწილობრივ ეგრეთ წოდებული საპოლიციო გამოსახლების ფუნქცია უბრუნდება. ამას აუცილებელი საზოგადოებრივი საჭიროებისთვის საკუთრების ჩამორთმევის წესის შესახებ კანონში ცვლილებების პროექტი ითვალისწინებს. შეგახსენებთ, კანონპროექტის მიხედვით საპოლიციო გამოსახლების წესის გამოყენების უფლება სამართალდამცავ ორგანოებს სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე არ ექნებათ და სწორედ ეს განასხვავებს მას ეგრეთ წოდებული საპოლიციო გამოსახლებისგან, რა პრაქტიკაც 2015 წლის დეკემბერში გაუქმდა. კანონპროექტთან დაკავშირებით შენიშვნები აქვს არასამთავრობო სექტორს, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მთავარი იურისტის განცხადებით, შენიშვნები ეხება კომპენსაციის თანხაზე დავას, თუ სახელმწიფოს მხრიდან დაჩქარებული წესით ხდება საკუთრების ჩამორთმევა, საკომპენსაციო თანხაზე დავა სამოქალაქო წესით ხორციელდება, რაც შეიძლება წლები გაგრძელდეს. მაშინ, როდესაც შეიძლება ჩვეულებრივ შემთხვევაში თქვენ გქონდეთ სასამართლოს მიერ აღიარებული საკუთრების უფლება, რომ თქვენ ხართ ამა თუ იმ ობიექტის მესაკუთრე, მაგრამ თქვენ ვერ ისარგებლებთ ამ უფლებით, ვერ მიმართავთ პირდაპირ საპოლიციო ორგანოებს და თქვენ დაგჭირდებათ კიდევ ერთი სასამართლო პროცესის გამართვა იმისათვის, რომ რათა თქვენი საკუთრებიდან სხვა პირი გამოასახლოთ, რომელიც იქ უნებართვოდ ცხოვრობს. ამიტომ ფიქრობთ, რომ თუ ეს შეღავათი ჭირდება სახელმწიფოს, იგივე უფლებრივ მდგომარეობაში მყოფ მოქალაქეებსაც უნდა მივცეთ საშუალება გამოსახლების ამ მეთოდით ისარგებლოს. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ილია წულაიეკი საკუთრების უფლების აღსრულების გამარტივებას ითხოვს. მმართველი გუნდის წარმომადგენელი ილია წულაიეკი მიიჩნევს, რომ კანონმა თანაბრად უნდა დაიცვას როგორც სახელმწიფოს, ისე მესაკუთრის ინტერესები. რომ ამ კანონში დასახვეწია ის ნაწილის, როდესაც მესაკუთრეს ეხება და მესაკუთრემ საკუთარი ნივთი, როდესაც ხდება უკანონო ხელშეშლა, მარტივად გამოათავისუფლოს. ამ შემთხვევაში მხედველობაში მაქვს თუნდაც მესაკუთრეები, რომელთაც გაქირავებული აქვს იჯარის ხელშეკრულების და კირანოვის ხელშეკრულების ვადა გასულია და დამქირავებელი არ ტოვებს ნივთს და მას პრაქტიკულად მესაკუთრეს უწევს, რომ გრძელვადიან შეიძლება წლების განმავლობაში შევიდეს სასამართლო დავაში, რომ საკუთარი უფლება აღირგინოს და საკუთარი ნივთი მიიღოს სარგებლობაში. ევროპის საინვესტიციო ბანკმა საქართველოს ბიზნესის წარმომადგენლებს ახალი პროგრამები გააცნო. კონფერენციას ფინანსთა მინისტრის გარდა ბიზნესის, ბანკების, მიკროსაფინანსო ორგანიზაციების, ფინანსური მრჩევლებისა და აღნიშნული სექტორების ასოციაციების 200-მდე წარმომადგენელი ესწრებოდა. პირველი ვიცე-პრემიერის ფინანსთა მინისტრის დიმიტრი ქუმსიშვილის განცხადებით, აღნიშნული პროგრამები მსგავსია საქართველოს მთავრობის მიერ რამდენიმე წლის წინ დაწყებული პროგრამებისა, აწარმოეს საქართველოში და სტარტაპ საქართველო. ეს არის საბანკო პროდუქტები იმისათვის, რომ ხარი დაეჭეროს ინოვაციურ ტექნოლოგიებს, იმისათვის, რომ ხარი კონდეს დაჭერილი ჩვენ ქვეყანაში წარმოებას და იმპორტის ჩანაცვლებას. კერძოდ კი ევროპის საინვესტიციო ბანკი ევროპის კავშირთან ერთად წარმოადგენს პროდუქტებს, რომლის მიხედვითაც მცირე და საშუალო ზომის კომპანიებს შესაძლებლობა ექნებათ კომერციული ბანკებიდან ცესქის აღების, ევროკავშირის და ევროპის საინვესტიციო ბანკის გარანტიის ქვეშ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტი,
პროდუქტები, რომელიც დამატებით კომერციულ ბანკებს მისცემს შესაძლებლობას, რომ მოიზიდონ ტექნიკური დახმარება იმისათვის, რომ მოახდინონ იდენტიფიცირება ინოვაციური პროდუქტების, ინოვაციური პროექტების. ამასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მთლიანი ღირებულებათა ჯაჭვი აგროსექტორში იქნება დაფინანსებული და აქაც ძალიან მნიშვნელოვანი ტექნიკური დახმარება იქნება აღმოჩენილი. აქციის ზრდამ სტრესი მიაყენა ბაზარს, ასე აფასებს მიმდინარე წლის 1 იანვრიდან ავტომობილებზე აქციის განაკვეთის ზრდის გამო საავტომობილო ბაზარზე შექმნილ სიტუაციას ავტოიმპორტიორების ნაწილი, როგორც კავკასიის ავტოიმპორტის ხელმძღვანელის მოადგილე დავით გულაშვილი საქმის კურსთან განმარტავს, იაპონიიდან იმპორტირებულ მარჯვენასაჭენ ავტომობილებზე აქციის თითქმის გასამაგებამ თითქმის გაანულა საქართველოში იაპონიიდან ავტომობილების იმპორტი, მისი თქმით, იაპონიიდან თვის განმავლობაში დაახლოებით 2000 ავტომობილი შემოდიოდა, შესაბამისად ამ მოცულობის ავტომობილებზე მოთხოვნა ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარზე გადაერთო, მისი თქმით, აქციის ზრდის ფონზე ფასები მნიშვნელოვნად არ გაზრდილა, თუმცა გარკვეულ პერიოდში ავტოიმპორტიორი ფასების დინამიკის შეცვლას პროგნოზირებს. გალერეა თბილისი ახალი ბრენდების შემოსვლის შესახებ ინფორმაციას ივნისში გააჟღერებს. სავაჭრო ცენტრის დირექტორი ნიკა ცინცაძე საქმის კურსთან აცხადებს, რომ პრეზენტაციამ რამდენიმე კვირით გადაიწია, რამდენადაც ინფორმაციის გავრცელების უფლება მხოლოდ მას შემდეგ აქვთ, რაც შესაბამის თანხმობას ბრენდებისგან მიიღებენ. რაც შეეხება სავაჭრო ცენტრის მართვას, გალერეა თბილისის დირექტორი ამბობს, რომ სხვა კომპანიის შემოყვანას არ გეგმავენ და მართვაში თავად შევლენ, თუმცა ამისთვის რამდენიმე უცხოურ კონსულტანტს დაიქირავებენ. შეგახსენებთ, რამდენიმე კვირის წინ ნიკა ცინცაძემ საქმის კურს განუცხადა, რომ სავაჭრო ცენტრში ბრენდების 30% საქართველოსთვის ახალი იქნება. ქუთაისის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის მენეჯმენტი თიზების შესახებ კანონის შეცვლის აუცილებლობაზე საუბრობს და საგადასახადო კანონმდებლობის ლიბერალიზაციას ითხოვს, როგორც ქუთაისის თიზის გენერალური დირექტორი სოსონ იბლაძე საქმის კურსთან განმარტავს, ბოლო პერიოდში ქვეყანაში განხორციელებული საგადასახადო რეფორმების პარალელურად ლიბერალური მიდგომები უნდა გატარდეს თიზებთან მიმართებაშიც და გაუქმდეს ქართული პროდუქციის ექსპორტის 4%-იანი გადასახადი, რაც ზედმეტი ხარჯია კომპანიებისთვის. იბლაძის თქმით, რაც უფრო ლიბერალური გახდება კანონმდებლობა, თიზების გავადვილდება ინვესტიციების მოზიდვა. მისი ინფორმაციით, თავისუფალი ინდუსტრიული ზონის შესახებ დღეს მოქმედი კანონმდებლობის შეცვლის საკითხი ბიზნესის თანამშრომლობს როგორც ეკონომიკის და ფინანსის სამინისტროებთან, ასევე ბიზნეს ომბუდსმენის აპარატთან. წვრები არის, მაგრამ ეს საკითხი ჯერ აქტიურად არ დგას დღის წესრიგში, ამბობს სოსონ იბლაძე. ეროვნულმა ბანკმა კომერციული ბანკების 2017 წლის პირველი კვარტალის ფინანსური მაჩვენებლები გამოაქვეყნა. პირველი კვარტალი წაგებით მხოლოდ ერთმა ბანკმა, იშ ბანკი საქართველომ დაამთავრა. წმინდა მოგების მიხედვით ბანკების რეიტინგი შემდეგია: საქართველოს ბანკი, TBC ბანკი, ბანკი რესპუბლიკა, VTB ბანკი, ლიბერთი ბანკი, ბაზის ბანკი, ტერა ბანკი, ქართულ, ხალიქ ბანკი საქართველო, პროკრედიტ ბანკი. ახლა კი საქმის კურსი ბიზნეს დაიჯესტით გაგრძელდება, რომელსაც ნინო კვინტრაძე წარმოგიდგენს. ნინო საღამომშვიდობის გისმენთ. საღამომშვიდობის საბექა ბიზნეს დაიჯესტ დავიწყებთ ქართული სიახლეებით. საქართველოში საერთაშორისო ბრენდული სასტუმროების გახსნა გრაფიკის მიხედვით არ მიმდინარეობს. კალთენთაგარგის ინფორმაციით 11 ბრენდული სასტუმროს გახსნა, რომელიც 2016-2018 წლებში იყო დაგეგმილი 1 წლით დაგვიანდა. თბილისში დაგეგმილი 14 სასტუმროს გახსნიდან 2 სასტუმროს გახსნა გადავარდა, ბათუმში 4, ხოლო საქართველოს სხვა რეგიონებში კი 5 სასტუმროს. სასტუმროების გახსნის გადავადებას კალთენთაგართის საარჩევნო წლით და ლარის გაუფასურებით ხსნის. საქართველოს იმ ქვეყნებს შორის მოხვდა, სადაც ტურისტები ადგილობრივ მაცხოვრებლებზე მეტი არიან. ტელეგრაფის რეიტინგში, რომელიც მსოფლიოს 50 ქვეყანას აერთიანებს, საქართველოს 37 ადგილი დაიკავა. სტატიაში ვკითხულობთ, რომ საქართველოში ერთ მოსახლეზე საშუალოდ 1.4 ტურისტი მოდის. რეიტინგში პირველ ადგილს ანდორა იკავებს, სადაც ერთ მოსახლეზე 33 ტურისტი მოდის. სახელმწიფო სატენდერო კომისიის წინააღმდეგ ბილაინის დავა ივნისში დაიწყება, როგორც საქმის კურს კომპანიაში განუცხადეს პირველი სასამართლო პროცესი 14 ივნისს არის ჩანიშნული. ბილაინმა სასამართლოში გაასაჩივრა სატენდერო კომისიის გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც კომპანია კონსოლიდირებული ტენდერიდან დისკვალიფიცირდა. საუბარია სახელმწიფოს შესყიდვაზე, რომლითაც კომპანია სახელმწიფო უწყებებისთვის სატელეკომუნიკაციო მომსახურება უნდა მიეწოდებინა. მარტვილში როიალ დადიანის ღვინის საწარმო ზაფხულში გაიხსნება. კომპანიაში საქმის კურსთან საუბრისას განმარტავა, რომ მშენებლობა სოფელ სალხინოში თვის ბოლოს დასრულებული იქნება. ადგილზე მუდმივად 5-6 ადამიანი დასაქმდება. საწარმო კი 120.000-მდე ბოთლი ღვინის წარმოებას გეგმავს. როიალ დადიანი ღვინის გატანას ექსპორტზე რუსეთში, უკრაინასა და ჩინეთში გეგმავს.
ინტერესთა გამოხატვა, რომლითაც ბლექსი არენაზე ზაფხულში ჩასატარებელი კონცერტების გრაფიკი უნდა განსაზღვრულიყო, ჩაიშალა. ამის შესახებ საქმის კურს ბლექსი არენას დირექტორმა განუცხადა. შედეგად ამ დრომდე უცნობია აეროსმითის გარდა რა ღონისძიებები ჩატარდება სახელმწიფო პროგრამა ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში. ინტერესთა გამოხატვაში რამდენიმე პრომოუტერმა მიიღო მონაწილეობა, თუმცა მათ მიერ შემოთავაზებული წინადადებები კომისიამ არ მოიწონა. განაგრძობთ უცხოეთის სიახლეებით, ბარაკ და მიშელ ობამები ჩიკაგოს ჩრდილოეთ ნაწილში სამუშაო ადგილების შესაქმნელად $2 მილიონ გადარიცხავენ. აღნიშნული შესახებ ინფორმაციას CNN-ი ავრცელებს. თანხას ყოფილი პრეზიდენტი პირადი დანაზოგიდან გაიღებს. ამასთან 4 წლის შემდეგ ჩიკაგოში სპეციალური ცენტრი-მუზეუმი გაიხსნება, რომელიც საპრეზიდენტო ბიბლიოთეკის ფუნქციას შეასრულებს და ამავე დროს ობამას ფონდის შტაბ-ბინა იქნება. აზიის განვითარების ბანკი შახტენიზის პროექტს $500 მილიონი დააფინანსებს. დოკუმენტს იაპონიაში ყოველდღიურ შეხვედრაზე აზერბაიჯანის ფინანსთა მინისტრმა და ADB-ის ხელმძღვანელმა მოაწერეს ხელი. შეგახსენებთ, რომ შახტენიზის პროექტის მეორე ფაზის ჯამური საინვესტიციო ღირებულება $45 მილიარდ შეადგენს, აქედან $2 მილიარდის ინვესტიცია კი საქართველოში განხორციელდება. ამერიკის იუსტიციის სამინისტრო იუბერ სუჩივის და ბრალსიმ პროგრამების გამოყენებაში დებს, რომლებიც სამინისტროს განმარტებით მძღოლებს ადგილობრივი მარეგულირებელი ორგანოების თავიდან არიდებაში ეხმარებოდა. The Washington Post-ის ინფორმაციით, კომპანია იუბერი პროგრამა გრეიბოლით სარგებლობდა, რომელსაც მომხმარებლის მონაცემების შეცვლა შეუძლია. დღეისათვის სულ ეს იყო ბიზნეს დაიჯესტის საქმის კურსის საღამოს ეთერში უკვე ხვალ დაბრუნდება. მადლობა ნინო კვინტრაძე საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაციებისთვის და ბევრი კომპანია ცდილობს თავის კლასში საუკეთესო სტატუსი მოიპოვოს, მაგრამ ზოგიერთი B კორპორაციის სერტიფიკატის მიღებასაც ესწრაფვის. სერტიფიცირებული B კორპორაციები სოციალური და გარემოს დაცვის საკითხებისადმი პასუხისმგებლობით მიდგომაზე მზარდ მოთხოვნას პასუხობენ. ვაშინგტონიდან ამერიკის ხმა მოგვითხრობს. რა აქვს საერთო მრავალმილიონიანი ბიუჯეტის მქონე ცნობილ ბრენდს, ნაყინის კომპანიას და დამწყებ ტექნოლოგიურ კომპანიას. ისინი სერტიფიცირებული B კორპორაციების მაგალითებია. მოგებაზე ორიენტირებული კომპანიები, რომლებიც მსოფლიოში უფრო არაკომერციული ორგანიზაციებივით იქცევიან. B კორპორაციები ისეთი კომპანიებია, რომლებიც თავის ბიზნესს კარგი საქმის სამსახურში აყენებენ. ის სერტიფიკატის მქონა კლიენტს იმის გაგებას უადვილებს, რომ კომპანია საზოგადოებისთვის დადებით როლს ასრულებს. კომპანიების უმეტესობისთვის კარგი საქმის კეთება და შემოსავლის მიღება ზოგადად შეუთავსებელია, მაგრამ B კორპორაციების უპირატესობაც სწორედ ამაშია. ზოგ შემთხვევებში კომპანია საკუთარი თანამშრომლებისთვის მეტი ფასეულობის, მეტი შესაძლებლობების შექმნას ცდილობს. სხვა შემთხვევებში შესაძლოა ეს ისეთი ნაწარმის შექმნით გამოიხატოს, რომელიც გარემოს არ აზიანებს ან საზოგადოებრივად პასუხისმგებლიანია. B სერტიფიცირებული 2000 კორპორაცია მზარდ გლობალურ მოძრაობას, დიდ და მცირე საერთაშორისო ბრენდებს მოიცავს. გასულ წელს ჩვენმა საზღვარგარეთულმა სერტიფიკაციებმა შეერთებულ შტატებში გაკეთებულ სერტიფიკაციებს გაუსწრო. პარტნიორები მსოფლიოს 13 რეგიონში ყავს, ბევრი ყავს ლათინურ ამერიკაში, ევროპაში. B კორპორაციის შესაბამისი პირობების დასაკმაყოფილებლად კომპანიებმა შეფასების 200 ქულიდან სულ ცოტა 80 მაინც უნდა მოაგროვონ. შეფასება ნარჩენების შემცირებიდან დაწყებული და ხელმძღვანელ პოზიციებზე ქალების და უმცირესობების როლით დამთავრებული ყველაფერს ეხება. კომპანია Uncommon Goods სერტიფიცირებული B კორპორაციაა. შეგიძლიათ იმის განსაზღვრება, რომ როგორი შეფასება გაქვთ თემზე ზრუნვის საკითხში, გარემოზე ზრუნვის საკითხში და როგორ ემსახურებით თქვენს კლიენტს. შეფასებები ყოველ 2 წელიწადში კეთდება. კომპანიის წესდება თანამშრომლებისა და კლიენტების წინაშე პასუხისმგებლობას უნდა ასახავდეს. კომპანიის სიდიდის მიხედვით სერტიფიკაციის წლიური ფასი $500-დან $25,000-მდეა. ბევრისთვის ამის შედეგი ბიზნესში საუკეთესოთა შორის ყოფნაა. როდესაც სხვადასხვა ნაწარმზე B კორპორაციის ლოგოს ხედავთ, იცით, რომ კარგ ნაწარმს ყიდულობთ. მიზანი ის არის, რომ ოდესმე ყველა კომპანიამ საკუთარი საზოგადოებრივი როლის შეფასება და მენეჯმენტი ისევე სერიოზულად შეძლოს, როგორც ამას მოგების საკითხში აკეთებს. და ამის გაკეთების დროს ყველა კომპანია ცდილობდეს იყოს საუკეთესო მსოფლიოსთვის და არა მსოფლიოში საუკეთესო. B კორპორაციებისთვის სოციალური ღირებულებების კომპანიის ღირებულებებთან გათანაბრება უბრალოდ კარგი ბიზნესია. და გამოშვების დასასრულს ბიზნეს მედია საქართველოს სახელით მინდა 16 წლის იუბილე ქართული სადაზღვევო ბაზრის ერთ-ერთ ლიდერს GPI Holdings მიულოცა. იყავით მუდამ საქმიანები და წარმატებულები, მადლობა რომ გვაზღვევთ. საქმის კურსი ამით დასრულებულია, ხვალ შევხვდებით ერთმანეთს. მადლობა რომ გვიყურეთ. დროებით.